მე ნინო კურტანიძე ვარ. პროფესიით ხელოვნება თუ ცოდნე. ამჟამად მუშაობ ბათუმის მერიაში მასმედიასთან და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში. ყოველდღიურობასთან ასთანაც მიწევს შეხება, უფრო თავდაჯერებული გავხდი გადაწყვეტილებების მიღების დროს. და იქ შესწავლილი საკითხები მეხმარება, რომ უფრო კომპეტენტური გადაწყვეტილებები მივიღო და ჩემი მოსაზრება გამოთქვა ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. თან ვისაუბრებდი უფრო გენდერულ საკითხებზე, ქალთა ჩართულობაზე, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში.